კი, გაჩეჩილი ვარ ეხა და არც საკეში არ ჩამიხედია, ისე მოვედი, მაგრამ რო გაინტერესებდა წნილს, მჟავე კიტრისას როგორ ვაკეთებდი, ანუ მწვანე კიტრის წნილს, მჟავეს რა ვიცი, რასაც გინდათ, როგორ ვაკეთებდი, ეს რო გაინტერესებდა, თქვენთან ერთად გავაკეთებ. დავიწყე კინაღამ და მერე იმას ვქენი. მოკლედ, თავს ბოლოს ვაჭრი. მე არ მეხერხება დიდად ესე როტენიან ხოლმე ამას, მაგრამ რამდენიც ჩაეტევა, იმდენს ჩავდებ. ნიორიც მჭირდება, რა თქმა უნდა, და არ მაქვს გარჩეული. ესე მიახური, რა თქმა უნდა, გარეცხილი ყველაფერი. წესით ყველაფერი რომ გავიმზადებინა და მე მოვსულიყავ, მაგრამ მეც ვჩქარო. და ეს დანა რა ჯანდა. კინოს უყურებს ეს კაცი და გავაჩერდა მოვა. მოკლედ გავრეცხოთ. თქვენ გააკეთებთ თქვენი გემოვნებით. ვიცი, ბევრი ნიორი ზოგს არ გიყვართ, მაგრამ უხანის მარტო ნიურის მჟავეც გიყვარს, ამიტომ მისი სიტყვა ეგ არის, რომ ნიორი არ დააკლდეს მჟავე კიტს. და საერთოდ როცა რამეს ვამწნილებთ, მეთო ძალიან დიდია. აი, ეს არის ერთი რამ, რის გამოც მე ან მიყვარს ხოლმე რამის დამჟავება. ადა გამოდი აიქე. საჭმენადაც არ მიყვარს ეგრე აჩხაბაჩხა ჩაწყობილი, მაგრამ ვერ გამოვთავ იმას, იმიტომ რომ ბუღარი უნდა დავასხა. მინდენი ჩავყალი, მგონი აღარ ცოლდა მეტი წიწაკა. თან ეს არის ძალიან მწარე.
ერთი ორი სამი წინასწარ დაფქული მიდევს ერთი ორი სამი მოგეთ, აი ესე მეძმარს არ ვუშვრები, იცით თქვენ. სო, ეს გავავთოთ. აი ასე. დავასხათ. მიტრიანი გოსლი მოყარეს. მიტრიანი არ მინდა. კიტრი მომჩა, შენ რო გინდოდა. წაგინდოდა, იმიტომ არ დაჭამე, რომ არ ვიცოდი მომჩებოდა თუ არა. აი ასე. ზოგი არის, რომ მე ამას ისევ გადმოასხავენ და ადუღებენ და ისევ აქ ჩაასხამენ, მე არ ვაკეთებ. გითხარით, ჩემი იმის შენახვების სიადილე თუ სიეფე თუ რაც გინდა უწოდეთ, ეგ არის. სამაგიეროდ არაფერი არ მიფუჭდება და მთავარი არის ეგ და გემოზეც არაფრით არ ჩამოვარდება რა ჯობია იმიტომ რომ ეს გადახარშული ნაკოფი მე არ მიყვარს და რა ვიცი ვის უყვარს რომელიც მუხა ერთი მოუჭირებთ ხო მიდი ერთი კიტრი და ეს ნარჩენი მოუჭი ერთი წამი მოდი ვერ მომიჭირე კარგად პირველად ხება რომ ვერ მომიჭირე კარგად კაი არ გატეხო ბაცო კაი წაიღე ის ჩაგდე იქეთ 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 გუშინდელიდან კიდია აი ასე თქვენ თუ გინდა დაამატებთ დაფნის ფოტოს იმას შარპიტლინის მარცვლები რო არის კიდე რას ამატებენ ზოგი კანასაც ამატებს მერ ასეთი მოკლედ თუ გინდა გაიგოთ მე თუ როგორი მიყვარს და ჩემი გემოვნება მაშინ გააკეთეთ ჩემი გურა თუ გინდათ სახლისთვის აი ეს ახა უკვე ხვალ ხამე უკვე იჭმეოდეს იქნება მე გავაკეთეთ ცივი წყლით ცხელით რომ გამეკეთებინა დღესაც მზად იქნებოდა და ნახეთ პროსტა რამდენი მჟავე მაქ გავცხები მჟავდება უკვე თითქმის ნახეთ კიტრებს ფერი ეცვლებათ ასთერომ ციფასებო რა ვიცი მე ვფიქრობ რომ აგინანებთ ძალიან მომწონს მე ეგეთი ეხლა რა გამახსენდა ორიანები რომ მოვხუფე არ მახსოვს თუ ჩავყარე ორორი კოზი მარილი ზოგი სულ ცოტა შაქარსაც უშვება მე არ უშვები რა ვიცი მე ეგეთი გემოვნება მაქვს ცუდი ეკაი არის ეგეთი მიყვარს როგორიც არის ამას შევფუთა ეხა უკვე აი 7 საათია. ხვალდილით რო ავდგები, მოხსნი ადიალას, აქვე გავაციებ, ისე მოხსნილს დავტოვებ ეგრე და მე იქეთ წავიღებ. მე მახსოვს რომ გაჩვენეთ თქვენის ჩემი საკუჭნაო ოთახი. სადაც მე შესანახები ისეთ მოხუფულები მიყრია. მიყრია რა მილაგი. ხო, და აი მასვის ამრაქვე. მე კიდე დაგათვალიერებინებთ. კიდე რაღაცებს რომ მივამატებ. უნდა გავაკეთო კვახე პომიდორის სალათი ჯერ არ შემოსულა კვახე პომიდორი მაგრამ წასაოცრებლად გავაკეთებ სხვა სანაფეს არ გავაკეთებ პირველი იმას გავაკეთებ ეგ არის და ეგ იმიტომ რომ ზოგი მაგას არ ვიცი რატო ეძახიან ძნელს მაგრამ მე გარეთ შეფასებო კვახე პომიდორის სალათი ჩაწერეთ აპოლინეს აქ ძალიან კაი რეცეპტი მე ზუსტად აპოლინეს რეცეპტით გავაკეთე და ძალიან მაგარი იყო ჩქარშიც რამდენი გავაგზავნე და სტუმარი მოვიდაო და რო გასინჯავ გაგიჟდა ისე მოეწონაო ძალიან და
ჩემთვის უცხოთ შემაძამა გამოგიზარდა და ასე შემდეგ. მოკლედ აპოლინეს ვისაც აინტერესებს ეგ მკვახებული სალათა, აი იმ ქოქოს აქვს მაგარი რეცეპტი. მე მაგალითად შევხედე და თვალის იმით გავაკეთე მე ყველაფერი კი თავისი ის აქ რა ქვია საჭრელი ბლენდერი ზემოთ ვიწრო ის როარ და თავისი ჭრის და ბლენდერებს ანუ სანადაკაც ვაცის და თავისი ჭრის და ეგეთი ის აქ კაიკიდე ხადა იმით აკეთებს და უფრო ადვილია საჯის რო ეხა მე ხელით უნდა დავჭრე ყველაფერი გავხეღო სტაფილო ბულგარული დავჭრა, ზეთი უნდა, ზმარი უნდა, წვანილები უნდა სამივე. გორი სამივე უნდა. ხოდა მოკლედ ძალიან მაგარია, ეგ უნდა გავაკეთო აუცილებლად.